Maskeri samokmedebis shemdeg teliarxebis shesadzloa qvela sakabelo operatorma ar chartos media sashualebebisa da komunikatsiebis maregulirebeli komisiis shekhvedraze kanonis ismukhli gaaprotestes, romlis mikhedvit savaldebulo tranzitit sargeblobistvis arxma sakabelo kompaniias tserili tunda mimartos. Es mashin rodesats kanomdeblobashi mskavsi araperi tseria. Media sashualebebi amboben rom es aris damatebiti barieri shekhna da kanomdeblobis interpretatsia, ramats shesadzloa televiziebs ortvjani maskerit sargebloba droshe gaukhangtsnevos. Saubaria postis mier tserelis daguianebit mitanasa da khelonurat shekhnel sva barierebze, tumtsa komunikatsiebis maregulirebeli komisia problemas ver khedavs. Მაუწყებელმა უნდა მიმართოს ოპერატორს იმისათვის რომ მან შეასრულოს თავისი ვალდებულება, მაგრამ თუ კი მაუწყებელი არ მივა მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულ პირთან და არ ეტყვის მას რომ შეასრულე შენი კანონით გათვალისწინებული ვალდებულება და ჩამსვი, მაშინ თავად ოპერატორი არის უფლებამოსილი მაუწყებლისაგან დაუკითხავად ყოველგვარი საფასურის გადახდის გარეშე თვითონ ჩასვას ესა თუ ის არხი საკუთარ სამომხმარებლო პაკეტში. Ან არ ჩასვას. Ზუსტად აქ არის ძაღლის თავი დამარხული, რომ მიმართვით კი, რა თქმა უნდა, მიმართავს ყველა საერთო მაუწყებელი, მათ შორის მეცხრე არხის და აქვს მისი სურვილი, საქვეყნოთ არის მისი სურვილი, რომ ყველა საკაბელო ოპერატორის პაკეტში ჩართული იყოს მეცხრე არხი, მაგრამ მიიღო თუ არა მან ეს მიმართვა, აი ეს არის პრობლემა. Და არ ჭირდება ამას არანაირი თანხმობა და მიწოდება და წერილების გზავნა და მტრედებით და ასე შემდეგ. არ არის საჭირო ძალიან მარტივი და გასაგებ ენაზე წერილი.